მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარემ დღეს ბრიფინგი გამართა. ბორის მიქალაძე აცხადებს, რომ სასწავლო წლის დაწყების წინ მათ პარტიას დახმარებისათვის ბევრმა ისეთმა მოქალაქე მიმართა, რომლებიც არ არიან დარეგისტრირებული სოციალურად დაუცველთა ბაზაში, თუმცა სასკოლო ნივთებისა და სახელმძღვანელოების შეძენის საშუალება არ აქვთ. მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის განათლების სამინისტროს მიმართავს, რათა უწყება მაქსიმალურად გაითვალისწინოს ამგვარი კატეგორიის მოქალაქეთა მდგომარეობა და უმოკლეს დროში ამოქმედოს მათთვის შეღავათები. მე როგორც ამ ორგანიზაციის, რეგიონალური ორგანიზაციის თავმჯდომარე, მივმართავ პირველ რიგში განათლების სამინისტროს, მთლიანად თავრობას საქართველოს და ასევე პრეზიდენტს, რომ შემდეგში რომ არავინ არავის არ გადააბრალოს, რომ რატომ მოხდა ეს ასე, ან ვის გამოჩა, ამისათვის წინასწარ მიიღონ ყველა ზომები, რათა საქართველოში არცერთი ბავშვი, არცერთი სტუდენტი არ დარჩეს განათლების გარეშე.